რა ხდება ბიჭო? დედაშენს რა უთხრა? მოგითხრა. რაო? მომიკითხე. სხვა რა ხდება ახალი რა არის? რა ვიცი, არის. ძველებურად. მოსკოვში გინდა წამოსვლა? რა ვიცი, ვფიქრობ. ფიქრობ, ხო? თუ არ გამორიგეს, მანამდე? ბაბუა ჩამოგივიდა? ო, ჩამოვიდა ეგ ახლა. შენი სეხნია ბაბუა ჩამოვიდა? მოტოციკლეტზე უნდა დავაჯინო. ა? მოტოციკლეტი ნახე? სადა? აა, მოტოციკლეტი ვნახოთ აბა მაგისი. მამაშენს არ ვნახია ბიჭო? ა? მამაშენს. იგივე ზაპასია, რაც ქინდა? აი. ა? მოტოციკლეტი. რაც ქინდა ბაბუ, რაც ქინდა ეს, რაც ბიჭო, მოტოციკლეტი, იცი რა ის არის? ეს ახალი ავტომატიკა არის. ავტომატიკა კი რაც არ უნდა იყოს, არ გინდა. განებ თავი ამას, ესა სახრაფორთო ტრანსპორტი. წავედი. შენ ხო გიყვარდა მოტოციკლეტები? მიყვარდა, მაგრამ მე რა შევოდი, იცი? იაო რო კავდი. 5 მეტრზე ხვდებოდი ამის, გინდა იჯერე, გინდა 5 მეტრზე. ძალიან მაგრად ვიცი. ეხლა ერთ 30 წელი არ დამჯალა. აი ჩამოიყვან 25-ში. მოხარ? ხო. მოხარ? ის კარგად დაჯედი? ა? ბობს? არა, მაგარი. იქ არ ის იქ მართლა კაი იქნება. ხო, მე მაგის ვაფშე მაგარი იქნება აბას თუმანში ავალთ იქ ვიგაზავებ. აბანო გოგირდის აბანოებში. სხვა ჯანმრთელობის ხო ხართ კარგად? რა ვარ? კაი, კაი, არ გადა. არა, ფორმაში ადამიანი. მე ისა ორი წუთი ეს ნათია.